მოგესალმებით შუადღე მშვიდობის დღეს 7 თებერვალია და მშვიდობა კარგია მაგრამ სამწუხაროდ სტიქია გვიტებს სტიქია დატრიალდა ზემო აჭარაში ასევე ბაღდადში არიან დაშავებულები არიან დაღუპულები ამ დრომდე ეძებენ დაკარგულ ადამიანებს და ვიმედოვნებ რომ მათ დროულად აღმოუჩენენ დახმარებას იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამწუხაროდ ამის გამოცდილება ჩვენ გვქონდა როდესაც ეს ტრაგედია დატრიალდა რაჭაში მომეც მინდა გვიმსვადნო დაღუპულების ოჯახს და იმეც ვიტოვებ რომ ადამიანები რომლებიც ჯერ არ ჩანან სამწუხაროდ მაშველები მოახერხებენ დროულ რეაგირებას და იპოვნიან მათ და ისინი მშვიდობით დაუბრუნდებიან ოჯახებს ხო, ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენი შენი შუადღე და გადაცემის პირველ ნაწილში ია ბერსენაძესთან ერთად დავიწყებთ ჩვენ წინა ოთხ შაბათს ვისაუბრეთ არქეტიპზე, კერძოდ ოსტატის არქეტიპზე და სწორედ ამ არქეტიპზე გავაგრძელებთ დღეს საუბარს იასთან. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. დიახ, დღეს ვაგრძელებთ ოსტატზე საუბარს. ჩვენ წინაზე დავიწყეთ მისი ერთ-ერთი მთავარი სქემით, რომელიც არის ის, რომ ყველა ამ კვადრატში არსებული ყველა არქეტიპი არის ეს არიან ადამიანები, რომლებსაც გარკვეულწილად აქვთ სისტემიდან განდევნის განცდა. ანუ თითქოს მათ აქვს იმის განცდა, რომ ისინი გარკვეულ სისტემას არ მიეკუთვნებიან და ჩვენ წინასაც ვთქვით და ეხლაც გავიმეორებ, რომ რა თქმა უნდა ადამიანისთვის პირველადი სისტემა ეს არის ოჯახი. ანუ რატომღაც, როდესაც ბავშვს აქვს ესეთი შთაბეჭდილება, რომ ის რაღაცნაირად აი თითქოს ენდემურად არ არის ოჯახის წევრი. და წინასაც თქვი მე მგონი, რომ ხშირად არის ხოლმე და ეს განსაკუთრებით გრძნეულ გოგონებს ახასიათებთ, რომ იწყება, აი, აქვთ ხოლმე გარკვეული მითი ტვინში. ხანდახან ეს მითი არის ვერბალიზებული მის თანატოლებთან, ხანდახან არ არის ვერბალიზებული. თითქოს რაღაცა ტიპის პარალელურ სამყაროში ცხოვრობენ ხოლმე, ოღონდ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ხა ფსიქიატრიული სპექტრის, უბრალოდ საკუთარი ესეთი ფიქრები არის. და ძირითადი ნარატივი ამისი არის ხოლმე, რომ მაგალითად ის არის შეიძლება იყოს რომ ის ნაშვილებია მაგალითად რომ სადღაც არის ოჯახი რომელიც მას ელის სადღაც არის დედა რომელიც მას ელის და ასე შემდეგ მაგრამ ეს არ არის აუცილებელი რომ იყოს ოსტატი მათ შორის არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ბევრია ოსტატი და თუ კი შეიძლება ერთი მაჩვენებელი იყოს ამ არქეტიპის ადამიანში ეს არის მაინც რაღაცნაირი სევდიანი მამაკაცი მე წინაზეც ვთქვი და ნუ ხა ვიცნობ ყველანი ესეთ მამაკაცებს რაღაცნაირად საკუთარ თავში შებრუნებული, ესეთი ინტროვერტი, საკუთარ ფიქრებში დაკარგული ხშირ შემთხვევაში, არ უყვართ ურთიერთობა ადამიანებთან. პირველი ესეთი განმასხვავებელი სახასიათო თვისება ეს არის ესეთი სევდა ხოლმე, ხო? მე ხა აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ როდესაც ვლაპარაკობთ ოსტატზე და ნებისმიერ არქეტიპზე, ხო? ეს არის მისი, როცა ესე ცალკე გამოყოფთ, როგორც მახასიათებელი, ეს არის მისი წამყვანი მოცემულობა. თორე ჩვენში ყველაში არის ყველა არქეტიპი, ეს არაერთხელ მითქმამსა კიდე გამემეორებია, უბრალოდ სხვადასხვა დროს ვითარდება ფიქრთა წყობის, შეგრძნებათა წყობის და საქციელთა წყობის გარკვეული განსხვავებული კომპლექტაციები. რა თქმა უნდა, ეს არის დამოკიდებული ასაკზე, გარემოებაზე, სიმწიფეზე და ასე შემდეგ, ძალიან ბევრ ამაზეა. გენეტიკა აქ არის საკმაოდ დიდი ფაქტორი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არქეტიპები იცვლება, რა თქმა უნდა, არქეტიპული სურათი იცვლება, მაგრამ როდესაც საუბრობ წამყვან არქეტიპზე და ეხა ძირთადი მახასიათებლები, როცა მე ვახასიათებ, ეს არის როდესაც ესა თუ ის არქეტიპი წამყვანია, ანუ მაინც მისი დომინანტური ესეთი სურათია, ხო? რა თქმა უნდა, წამყვან არქეტიპში დიდი წილი არის გენეტიკის. ანუ აქ გვაქვს გენეტიკური მიდრეკილებები, თუმცა არქეტიპულ სურათს ცვლის ეპიგენეტიკაც და ანუ უკვე გარემოები. ეხლა როდესაც წამყვან არქეტიპზე ვსაუბრობ. ბოდიში, ეპიგენეტიკა რა? ხო, ეპიგენეტიკა ეს არის გარემოება, რომელშიც გაიზარდა ადამიანი. ანუ ამაზე საერთოდ დიდი დავა არის და საბოლოო პასუხი ამაზე არ არსებობს. ყოველწლიურად არის რაღაც ახალ-ახალი კვლევები, რომ რა არის წამყვანი და რა, მოდი ვთქვათ ესე, რომ რა ადამიანის ხასიათში რატომაც დავიცი, რატომაც გამიჩნდა კითხვა გენეტიკა მგონია რომ რაღაცა რაც თან ხდება დაბადებიდან ეგ არის ხო რეალად გარემო პირობებმა შეიძლება გააღვიძოს ის რაც შეიძლება მიძინებული იყო მაგაზია საუბარი და პირიქით დათრგუნოს ის რაც ვთქვათ აქტიური ზუსტად ადამიანში არის უამრავი გენი აი ახლა მაგალითად ფსიქიატრისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის ახლა ზუსტად რაღაც ძეგლებს კითხულობდი მაგასთან დაკავშირებით და ნუ ჩვენ ვიცით რომ ახლა ფსიქიატრია ფსიქიატრიული დაავადებები გენეტიკურად განპირობებული დაავადებებია და რამდენად მაგრამ ასეთი გენეტიკური
კოდი ვთქვათ რა, გენების კომპლექტაცია ადამიანში არის უამრავი, იმიტომ რომ ჩვენ შეხა გენეტიკა მარტო დედით და მამით ხარ შემოისაზღვრება. მიდის თაობები, ეს ჩათვალეთ არაცნობიერ დონეზე, რომ ვთქვათ, ეს კოლექტიური არაცნობიერი არის უკვე უღონ გენეტიკურ დონეზე, ხო? რომელი გენი გააქტიურდება? Ეს არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა პირობებში მოხდება ეს ადამიანი და რა პირობებში იცხოვრებს, ხო? Მაგალითად, ფსიქიატრიული დაავადები ძალიან ხშირად არის დატრიგერებული გარკვეულწოდ, ანუ გამოავლენს ხოლმე საკუთარ თავს ძლიერი სტრესის დროს. Აი, თუ მაგალითად ადამიანი მოხვდა სტრესულ გარემოში, მაშინ თქვა და მეტი შანსია ამის გამოავლენის. Მაგრამ თუ ძალიან ძლიერი განმაპირობებელია, მაგალითად, ხო, ანუ ძალიან ძლიერად გამოვლინებული იყო ეს გენეტიკაში, შესაძლებელია ეს რაღაცა ფორმით მაინც გამოვლინდეს. Ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოში მოხდება ადამიანი. განსაკუთრებით ეს შეკითხვა აქვთ ხოლმე ადამიანებს, რომელსაც ყავთ ნაშვილები ბავშვები, იმიტომ რომ ხშირად არის ხა ჩვენ გვესმის ნაშვილები ბავშვების უკან არის ხოლმე ის, რომ ჩვენ არ ვიცით გენეტიკა მარტივად რომ თქვათ და ზუსტად როდესაც ერთხელ ამაზე იყო საუბარი ერთმა ადამიანმა ძალიან სწორად თქვა მაშინ, რომ უნდა გვესმოდეს, რომ ეხლა პროფესორის ოჯახიდან რომ ბავშვს არავინ ნაშვილებს, ანუ იყო რაღაცა გარემოება, მძიმე გარემოება, რის გამოც ამ დედამ გადაწყვიტა, ანუ ძირითადად ეს არის ხოლმე დედის გადაწყვეტილება, დედამ გადაწყვეტა ბავშვის გაშვილება, ხო? ანუ ამის იქით იყო უკვე სტრესული გარემოება. ჩვენ მაშინაც კი თუ არ ვიცით კონკრეტულად ეს რა იყო, ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ შანსი იმისა, რომ ეს ბავშვი სტრესული გარემოებიდან წამოსულიყო, მაღალია. ეხლა ჩვენ ფსიქოლოგია ამბობს იმას, რომ თან ბოლო პერიოდში ჩვენ ისეთი кейსები გვაქვს, რომ ვეღარ იტყვი უკვე, იმიტომ რომ იმდენად ეს ანუ შეგნებულად კი არ ხდება გაშვილება, არის იპარავდნენ ბავშვებს, ამიტომ ხა კატასტროფა არის. მეგობრებით, როდესაც გაშვილება არის, თორე ეს საერთოდ თუ უბრალოდ ეს ფენომენალური მოვლენა იყო, ეს რაღაცა დაუჯერებელი იყო. გითხრათ სიმართლე, მე ემოციურ დონეზე არ მჯერა, რომ ასეთი ადამიანები არსებობდნენ და ეს სქემა არსებობდა და ეს ადამიანები სადღაც ჩვენ გვერდით ცხოვრობენ. ეს არ მოგვიყვება. ქართულ რეალობაში შემიძლია ხო სტატისტიკა რაც ვისაუბრეთ მაგ თემაზე, უფრო მეტი ბავშვი ალბათ ეგრე არის აყვანილი ვიდრე კანონიერი გზით, ასე ვთქვათ, რომელიც ბევრად უფრო რთული და ბიუროკრატიული პროცესია და ეს ხდებოდა ათასობით ბავშვზე არის საუბარი. და როდესაც გვაქვს საქმე გაშვილებულ ბავშვებთან, ანუ ნაშვილებ ბავშვებთან, ხშირად არის, რომ დედის შფოთი არის ეს, რომ რა გენეტიკა გამოვლინდება იქ. და აი, სწორედ ამ თვალსაზრისით მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გარემოებები, რომელშიც ეს ბავშვი გაიზრდება. რა თქმა უნდა, გენეტიკას არსებობს როგორც ფაქტორი, ამას ვერავინ ვერაზროს ვერ უარყოფს, ეს გამორიცხულია საერთოდ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გარემოება. ამიტომ ბავშვს პირველი რაც უნდა, ზუსტად უნდა ის, რომ ის იყოს უპირობოდ მიღებული, მას ეჭვის თვალეთ არ უყურებდნენ, რომ ყოველ მის რაღაცა გამოვლინებაზე, ბავშვურ ტყუილზე თუ რაღაცაზე ხო გესმით, რომ ეს ბავშვისთვის არის დამახასიათებელი ის, რომ არ უჯერებს მშობელს, ეს არ იგნოს თავი დამნაშავეთ და ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ამას მშობელი რაღაცა კატასტროფიზაციის თვალით უყურებს და ვაიმე მან პირველად გამოავლინა ბავშვმა რაღაცა ტყუილი თქვა რა ხო გესმით და ეხა აი ეს რაღაცა გენეტიკური მახასიათებელი, ის არავერბალურად ამას აუცილებლად წაიკითხავს. სიყვარული და ნდობა და უპირობო სიყვარული, რაც თავარია, ეს არის ის ესეთი ჯადოსნური წამალი საერთოდ ურთიერთობაში და მით უმეტეს ბავშვთან, ამისი ალტერნატივა არ არსებობს. აი ჰეფესტო, ანუ ოსტატი, მის მითოლოგიური სახელი არის ჰეფესტო, ზუსტად ის ადამიანია, რომელსაც არ ქონდა ეს ნდობა ოჯახში რაღაცა მიზეზების გამო და არ ქონდა უპირობო მიღება. აი ხა ეს მინდა რომ განსაკუთრებით გამოვყო. უამრავ ჩვენ გვაქვს ყოველდღე ტრენინგები და ეს ციკლია მარკეტინგების ბავშვების დამღები სულ არის და ძალიან დიდი დატა გვაქვს ამისი და შემიძლია მას ძალიან თამამად ვილაპარაკო. ძალიან ხშირად ოსტატის არქეტიპი წარმოდგენილი, განსაკუთრებით ესეთი უფრო ნეგატიური მხარეებით წარმოდგენილი, ხო? ნუ ჩვენ ამას ინტერვენციებს ვეძახით, ინტერვენციული მხარი წარმოდგენილი და როდესაც ველაპარაკები ადამიანს, მეუბნებიან, რომ არა მე მყავდა ოჯახი, სადაც იყო დედა, რომელიც გიждდებოდა ჩემზე და ნუ არანაირი განსაკუთრებული გარემოება არ იყო და გასაგებია, აქ არ არის აუცილებელი რომ კონფლიქტი იყოს, აქ არ არის აუცილებელი რომ ახლა მაინდა მაინც ესეთი კრიზისული მდგომარეობა იყოს ოჯახში. მაგალითისათვის, აი ერთ მაგალითს მოგიყვანთ, ახლა ძალიან ახალი მაგალითი არის. მოკლედ რაღაცა სიტუაცია იყო და ბავშვს უნდა და რაღაცის შეძენა, რომელიც ნუ ზღირდა ძვირი და ნუ დედამ აუ ჩათვალა არარაციონალურად ამაში ამხელა ფულის გადახდა, რომ ჩვეულებრივი ამბავი არის, ხო? ბავშვს ძალიან უნდოდა ეს.
Da, mistuis, mistuit, menistuis, e zalian, mișnelovani, iho. Nu, ca să gebiro, ucec, șelbo, arcondes, ubrol, tam, sașualeba. Deda vere ubneba, e hlam, baustro, modius arginda, amizga, keteba, imtoroh, deba, e hlam, mistuis, zalian, mișnelovani. Magram, araverbaluri, comunicații, baustro, igeps, dediș potvas. Dacă mai știi, vezi, am patare, o să ubrau tradițional, o să vezi, hotebo, te stru, am misi finanțuri să șoale parari. Dar te dam asare, urba, inahet, verbalizire buli, arari. E zam nișnalovani. Saheli arcuia. Saheli arcuia. Magram, dedis pauza, dedis ceapi creba, dedis dadardianeba, nikib mogib vama, standak avșirebit. Pauși acens, gargo, la mara verbaluri, comunicații, ciulebrio, ce dise, informația ro, dedis se arunta. Bauște, ucideva de data, mi-a zis, a fost tipist, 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 a Dedam vermigo, ce mi survili, da, și să vam iset, met vermigo, am survili, ta sept cotra. Da, pati viarța, ima zrat met zalien, mi-a dat, da, mi-a dat, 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 Ragața, momentul în care am gândit că da, igzno conflicte, igzno dedișeș poteba, igzno rodeda sa ies ragața disconfort, iar cum asta nu urtir, tot așa, ez bau șara pra, dar ugri, sami tot coro, ți de da, mei s-ar minda. Nu mă opri, cred, e s-ar minda. Ce absolut, urat guz, fălat, et cu aies, ragața, ține de lești, nu ha sa scaci ho. Da, deda scuză moeșva, ho, anu, problema gândit că da, ma s-ar ci de broț, au de se s-ar vici, ragața, s-ar tcoat, ises hos puli, situație, da, am văzut, vai, mi-e dedic o șengena țale modi, ce aghe huto. Anu, radaci da eha baușu stuinși. Rodisac me raime minda, rodisac me vusmen čem tavs, dar rodisac me vusmen čem survileps, me mi uhebeli var. Imistvis ro me viho mi sagebi, anu me mi migon, anu me še migoron, ra unda gava geto me, unda tkua uari čem tavs da čem survileps. A ese palideba ostati. Mama gata s-a gata. Ese calibreva curumi cali. Da, zalem veri arhetip. Ese niare, nadam e nevi, romlebic. Ai imitomare, negeti se vdia nebiro. Sindam duileși, matara, ta es, sakutari survile, bis uzena es obizganzda, da, omul tisak, a es meore haris hom no bizganzda. Angarișis gata eva. Angarișis gata eva. Ho, ai ragața, mere sa bolo, jam și mi-i duarti, cam de rosa er tot arari articul revoluc, sakutari survile, mere mi-i duarti, cam de rosa er tot arvici traguinda. Anu, carga, tu ca contact sakutar tauta. Da, e zalien didi problema. E Sakartvelos, ai, da, sartot. Toplius, mă Sakartvelos, când se acutra, bitim, dar o patara. E citra, e gacarista, patara, e coegana, ola, ola, sicinops, ola, ola, zangariș, sucevs, e kide calke pactul. Asi, doctorul, tavari, pactori, bauși, tu zarari, lexe bista saula. Da, mi tu metezi, care s-ar bauși, sau să nu se arăți, pe roli care ți se vrea, cum știi, ora se ciroe, sa ia ubrol, ara, ca să gebia, ca să gebia, haris, tu sari, se sa ciro, magram, imaze uprom nici nalovania, mi stui tamași, upleva, im toro, tamași saulop, situații razrone, baz rolul, canațile, baz, a se ghe ara, prognozire, baz situația și rogoruna miros, cadă scotile, bebi, rogoruna moahtinus, lavire, baz, mocnil, Bazrone, Israel, Sari, Ola, Zemnișnalovali, tu-i poziționezi, pa stamași sau lups, paușii, Israel sau lups, lexe, pista, da, zutru, istru, sama, sami, to, tamași se șez gudoare, ta șem, to, și arunda, e hosho. Da, s-ar trebui, da, obrunde, to, stați. Ostat iar este arhetipii romelit smudnivat angariș suțevda, tavis care moțuas, smudnivat angariș suțevda, imas rom argamoceniliu, o iseti rogoriț arundo, da, mis pșobos, mis dedas, auzdal care moțu camoceniliu, da, gargo oțuate, sakutari tavis, sakutari tvitoba, rogoriț iungi itoda, șeitana, sadra zalia în grama, da, da, mala e sa, hosina vleșe, sadi ganzi, titol, ciuengan și ari. Udidesi ganzi, ჩვენი tavari, ოსეთი მახასიათებლების სახით, ანუ უნიკალურად როგორი ვარ. Ეს არის ჩემი განძი და არა ისეთი როგორი გამხადამე სოციუმა. Სოციუმი ხა პლასტიკური ქირურგიის არ იყოს ყველა შრის ერთ ყაიდაზე. Და საბოლოო ჯამში გავადრო და აღმოჩნდა რომ ეს ყაიდა არ იყოს სწორი, ისევე როგორც პლასტიკური ქირურგიის დროს აღმოჩნდა რომ გადავა მოდა და ეს ქალები არიან აბსოლუტურად ესეთი და ალსა იმედგაცრუებულები მე როცა სარკეში იყურებიან. Ხო დაახლოებით იგივე არის ამ შემთხვევაში. Უსმინო შენ თავს
ასალი ყველაზე რთული რამ. Რაც აი არ ვიცი, 100 ადამიანი და შეიძლება 99-ც არ გამოსდიოდეს, იმიტომ რომ ძალიან დიდია დატვირთვა სოციალური ზეგავლენის და ადამიანი ამას ვერ უძლებს გამომდინარე იქიდან, რომ მას აქვს შიში განდევნის, მას აქვს შიში მარტო დარჩენის, რაც ტვინისთვის არის სიკვდილის შიში. Და ახლა სიკვდილის შიშის წინაშე ყველა უძლურია. Როცა ესეთი Convertația ხდება ტვინში, რომ მე თუ გამაგდებ სოციუმიდან, მე თუ დედა არ მემიღებს, მამა არ მემიღებს, ბაღში არ მემიღებს, სკოლაში არ მემიღებს და ასე შემდეგ, მე მოუკვდები, ანუ საბოლოო ჯამში მანდ მიდის, ეხა ამის წინაშე ყველა უძლურია და ბუნებრივია ყველა ექვემდებარება განსაკუთრებით. ხო, მარტოობის შიში, რომელიც მერე გადადის უკვე. კი ბატონო, მარტოობა ეს არის სოციალური სიკვდილის, იგივე სიკვდილი არის, ხო, არსებობს სოციალური სიკვდილი, ფსიქიკური სიკვდილი, ფიზიკური სიკვდილი, ყველაფერი სიკვდილი არის ტვინისთვის. Ერთი სიტყვით, რა შემთხვევაში შეიძლება რომ განვითარებული იყოს ბიჩი ესეთი რა, მაგალითად იყო მწავე კონფლიქტი, მაგრამ ბავშვი თავისი როგორიც იყო უნიკალურობით მიღებული არისო და დაიწყო მისი გადაკეთება. Ანუ როდესაც ის არისო მიღებული როგორიც იყო, მისი სურვილები არისო მიღებული და ამასთან ერთად მას განცდა აქვს იმის რომ არ უნდა გამოთქვას ეს, უნდა დამალოს სადღაც თავის თავში უნდა დაიკეტოს და საკუთარი თავი სადღაც ხრაკლიტურის იქით ჩაკეტოს, რომ იმიტომ რომ როგორიც არის ის არის არასაკმარის, შეიძლება იყოს განცდა არასაკმარისობის, არასაკმარისად კარგი ჭკვიან ლამაზი, რა ვიცი და ასე შემდეგ, ხო? აი ამ დროს ზუსტად ყალიბდება ოსტატი. Ეხლა ნახეთ რას გვაძლევს ეს. ნებისმიერ სიტუაციას აქვს თავის პლუსი და მინუსი. Რომ აიღოთ ოჯახური დამღებიც, რომელიც არის შეზღუდული რწმენები, 0-დან 12 წლამდე ჩამოყალიბებული, რომელიც განსაზღვრავს მერე ადამიანის ცხოვრებას და ეს არის ნეგატიური სცენარი ცალსახად, რა თქმა უნდა. ოჯახურ დამღებსაც კი აქვს თავისი დადებითი მხარეები. სიტყვაზე, თუ ოჯახური დამღა არის, მაგალითად, მუბავშო, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, ეს უკვე ტრანზაქციული ანალიზის მიხედვით არის და ეს არის შეზღუდვა, როცა შენ ბავშვობაში არ გეძლებოდა ბავშვობის საშუალება, ანუ იმ თავითვე დიდი იყავი. მაგალითისათვის, გაჩნდა უფროსი შვილი, ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში გაჩნდა მეორე ბავშვი და პირველ ბავშვს ეუბნებიან რომ შენ ხო დიდი ხარ, აი ვინ არის პატარა, ხო? ანუ უკვე არ ეძლევა იმას უფლება იმისა რომ იყოს პატარა. Და ვითარდება აი ეს ადრე დაქალებული და დაკაცებული ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა თავის სპონტანურობაზე ამბობენ, უარს როცა ბავშვის ეგო მდგომარეობაზე ამბობენ, თავის აი ამაზე გარკვეულ პასუხისმგებლობაზე, სილაღეზე, აი ბედნიერებაზე და აი ესეთ რაღაცებზე უარს. Და ამ სოციალური მდგომარეობის გამო ჩვენთან ძალიან ხშირად ეს ბავშვები იღებენ პასუხისმგებლობას უმცროს დაძმაზე, რომლებიც ხდებიან მათი მშობლები ფაქტიურად. ეს ბავშვები ძალიან ხშირად პასუხისმგებლობას იღებენ არა მარტო უმცროს დაძმას, არა მათ დედ მამაზე და მერე ეს აი რო ჩათვალოთ, ეს არის აი ესეთ იმაში ხარი, რომელიც ჩადგება ამ გუთანში და მიდის და მიათრევს მთელ აი ამ სამყაროს და საბოლოო ჯამში მანდ არის აი ესეთი უკვე ფონური დეპრესიები, გადაღლა და ეს სინდრომები, უკვე ბერნაუტის სინდრომები, ფსიქიკური მერე ქმნიან საკუთარ ოჯახს და იგივე რეჟიმში აგრძელებენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ანუ ამ აი ცალსახად ნეგატიური ის არის, ხო, დამღა. ამ ცალსახად ნეგატიურ დამღასაც ახლოს თავის პოზიციაში ორი მხარეები. რა არის აქ მაღალი პასუხისმგებლობები? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დამღები, სადაც არის პირიქით ჩივილი იმაზე, რომ პასუხისმგებლობებს გაურბის ადამიანი მთლიანად. ანუ რისი თქმა უნდა, ნებისმიერ კომპლექტაციას არქეტიპი იქნება თუ დამღა იქნება, აქვს თავისი ნეგატიური მხარე და აქვს თავისი პოზიტიური მხარე. ხო, მინდა რომ თქვა ჰეფესტოს პოზიტიურ მხარეზე, ახლა ნეგატიური მხარე გასაგებია ის უარს ამბობს საკუთარ უნიკალურობის განცდას. რამდენადაც მისთვის კომუნიკაცია არის პრობლემური ამ დროს, ანუ მაინც რაღაცა ტიპის ოჯახში კომუნიკაცია იყო პრობლემური და არ არის ცნებელი მამობ ჩხუბი შეიძლება უბრალოდ არ იყო კომუნიკაცია. ეხლა მაგალითად ერთ ახალგაზრდა ბიჭთან ვმუშაობთ, იქ ბევრია რა თქმა უნდა ოსტატი და ის ამბობდა რომ რა ხდებოდა ჩემ ოჯახში, ერთი სიტყვით რომ ვთქვა სიცარიელე. აი უკვე ასახავს ყველაფერს. არის ჩხუბია სიცარიელე. ოჯახში რა ხდებოდა ოჯახში, სიცარიელე. ანუ ეს ბავშვი გაიზარდა სიცარიელეში. სადაც რაღაცა უნდა მომხდარიყო, იქ არაფერი არ ხდებოდა. ეს არის ცალსახად დამღური გარემოება რა, ისაც აყალიბებს ადამიანს. ამიტომ რახან სიცარიელეშია მაინც გარკვეულწილად ამ კომუნიკაცია არ იყო მისთვის კომუნიკაცია პრობლემა. ამიტომ ჰეფესტო რამდენადაც ის აღარ გადის გარეთ, ანუ საკუთარ ემოციებს აღარ გამოხატავს საზოგადოებაში, ის იწყებს, ანუ არ არის ესეთი ჰორიზონტალური განვითარების, როგორც მაგალითად ჰერმესი ყავს, რომელიც სუპერკომუნიკაბელური არქეტიპია, ის ბრუნდება საკუთარ თავში და მიდის ვერტიკალურ განვითარებაში. რას ნიშნავს ვერტიკალური განვითარება? დროს, ენერგიას, ინტერესს ახარჯავს რაღაცა დარგს და ძალიან ხშირად ოსტატები არიან პროფესიონალები საკუთარ დარგში.
Mi ar mina haos adamien, profesionali romușii s-o stati arari ganutarbeli. E subrol ce uțlebeli. Ai profesionalism, razet cu academiuri, maceneblebi, razet cu sada țari. Tanam im de rulit sodinis de practic, izda groveba, da mere mireba, ai ai am fenomenis romeli țari super profesionali sa cu tari tavis, e sari o stati s-ar ketipita, rat kma unda e hlarar sau sada mi romușii se sarunda, ho, ca moriți huleroha, fiind mai ostet sau unor profesionali, o sa cu tari tavis, da, ai tundat ce profesionaluri tau mohoare o baromeli. Ce hot zalian, ca să gebi termeni, are nebismeri adamieni, stui, ostat e bistui, curume, bistui, se scansa cu trebuit, nici nu am ani, ar razru sa arca, ule, ai ragața, ai sedze, ai razra ce ule, am galit, etro, uproț, au ide zgrzneuli, hermesia, este isen, ai rogozit, ig da aici, sac da aici, sta meri, am așa putau sta, ugaitan zbazar, zera, isen, iar în arte tipe, pirom, le biți hrmat, sau lopen, sac, et sa ți gnișci, ia și rat, m-am bopt holme, da, se tanam de rul, zalian și rat, am at harisca, bi-au ta academie, harisca, da, se șemde. Mocle te zeni are un expert, pe sacutar, tavis experti, amintam zusta tamist cu amintam doar, Israț, Iho, Izrom, Mazgar, Goli, Sicarile, Konda, Adamene, pe nurti, tot așa, am uitat, tavis pliusi, te izgahta profesionali, ragața, darkši. Amintam, ce înșe gulia, rodise, se ferogură, ci tai training, se roce, m-am galdit Adamene, modis, dar ruța, hdeba, irvel și diagnostireba, misi arhetipului portretis, și în hdebi, rab, m-am galdit irvel hutel, și o zgantare boli arhetipului, am moțemul obașit, reistui, reaux, dar rumeli arhetipi, a se vedea, rad, un lilit șemotis, anu, ai ras, ras sahit vlindeba, mis, saureba și ho, mereu ure, pamas, negativuri sahitari, gamuli neboli, pozitivuri sahitari, gamuli neboli, rad, pozitivuri sahitari gamuli, rad, cum unde imas, toveb, rad, negativuri sahitari gamuli neboli, izgheb, im sivrcis, im negativis, im sivrcis, dacă au ebas, romeli rața, schoar, că tipit romosat, ismul se muloba, bune privat zlierjak, magalitat. Tu comunicația o statistic, bune privat sustia, și nici pe pac da bustua, sa se odcot, am otah smia kirave, martiva trotcot, im arhetips, magalitat. Hermes romosat, bune privat comunicația aux zlier. Deci, care e activația? Am să-ți zahit activația, să nu-i zreba schoar, că tipis activația, romeli am arhetips. Am gurhteba, ismi kirave, pa sa interes. Nu kirave, hai, să-ți scriu. Anu, vizgept, i marketipis activație, zrumel, ce am problema, zalea nadulat, da, regulirat. Mečuentan, metodi are ornairi, pirueli e saris analitica, anu, unda gamuftvalot, rogoric ceva, da, men, zalea, și da, da, men, sahol se suera, arakmevs, rogoric ceva imas. Unda e o sori verbalizație, dar atunci când trenirea hmare, bam, și rom, muhte sori verbalizație. Cu eva gare moe bebi, ra gare moe bebi și ikceva e sa damianese, ra a stimulire, sam kceva, sa nu rad ra trigere, sa se tkva tam kceva, sa nu rizgamuare, e scol pe četvrtul, ak, o vele șem tkoši, șem odis bavšo bis dam rebi holmer, ugoe, rogurc individualuri arat snobi, da tkoi ubrau ta damiane ma sara keteps. Bavšo, ara zru sara uneba, deda zru, deda, me movi kcevi, ise rogurc šen ginda, me viknebi kargi šuli, ara se, se se tirame, mas e verbalurat, an ara verbalurat moe tkova. Amitom, da izdaje morčilo amasho, anu bauši ori gamovline bak, an adaptacija, an ambohi, orive aris, am armirebis, armirebaze reakcija. Armimires dave morčile, armimires avtehi ambohi, erti da igivia. Pak ti erti, jer mum dinare u psikitaru armimires, rogorit su gavi. Amitom, mi vdivart mand, realo baš ho. Garda magi se mand nahulop teha, magali da, ucnori gare mo bebi, ari magali da, vibne. Ja, ukacravat, še gac kretine, taj ragaca asak širo desac ambohi izgleba, da es hširija, es normaluria da albat kargija, da ucilebelia ro ar vi, o, gamut mebit ar vasrulov, tkvat šemim šoble. Pirul și unde cuespânde și eu. Bau și rodesați. Ai ce mișul italian scunare am și de ahmasare, spirul s-a frutea. Unde dai da vina hotic, ai rog. Eseți, ragața, normi spargleb și unde ai fost ca utave. Când am bohis, mi-am mareo pe și copna, su că ar arist, ca normal. Adam în su am bohis, su că per zimeți în altă, este țara normală, robare, unde acațina, hosratoare, ha, ha, ni se, ha, na se, nu zumiere, pare, colo per și, nu, nu, atunci, unde stau. E ca rode să ari asa kebi, garda te hisa sa kebi, sa ari marta pubertate sa sa kebi, rode să-ți baușma, unde dai ți cost, tau si sa zgrobis, dat suis, da sala. Rații mas nici nu știu, unde atunci as ara. Baușma unde este alus arast kma. Da am araze unde este adecvaturi reacție. Bauși smotehoas arapere anda. Raunda, hutițelis bauși smotehoas.
დიდი ახლა ამას ისე რა ქვია ვაჟკაცობა არ ჭირდება არც ერთი მშობლის მხრიდან. ამიტომ ეს 5 წლის ბავშვი რომ მოვიდა და შენ რაღაცაზე მაგალითად სიტყვაზე ვამბობ, შეგეწინააღმდეგა და მოდით ყველაზე ისეთი ისავიღოთ, ხო? აი მოვიდა და დაგარტყა, აი ეს ხშირად არის ხოლმე და ბუნებრივია აი ამ დროს ეს მაგალითად ხშირად მომყავს, ხომ ამ დროს თვილის მშობელი რა, ახლა უნდა ვაჟკაცო და აქვე უნდა აღმოფხრო ეს ყველაფერი. მე არ ვამბობ რა თქმა უნდა რომ უნდა უთხრა რა კარგია რომ დამარტყი და რომ კიდევ დამარტყი არ უნდა უთხრა. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ის რო ამის გამო ბავში ისე დაისაჯოს, რომ აი უბრალოდ მის ცხოვრებაში ხმა ვეღარ ამოიღოს და მთელი ცხოვრება იმის პრობლემა გაუჩნდეს, მე რომ საზღვრებს ვეღარ იცავს და კონფლიქტში ვეღარ შედის, უამრავი ადამიანი მოდის კლასტერში ამ ჩივილით. საზღვრებს ვერ ვიცავ კონფლიქტის მეშინია და ამის გამო ძალიან ვითრგუნები. მე ვარდები დეპრესიაში, თვითგვემაში, აი ეს ურტყამს რა თქმა უნდა თვითრწმენას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე ეს აი ზვავი ვითარი და აზვირთდება ხოლმე და საბოლოო ჯამში საკმაოდ დიდ პრობლემებს ვიღებთ ხოლმე, ხო? როდის დაიწყო? როდესაც აი როდესღაც მისია ესეთი, ну амбохის ელემენტი ვთქვათ, араსთქმის ელემენტი ისე ჩაიქოლა, რომ უბრალოდ ბავშვმა გადაწყვიტა, რომ ამას აღარასდროს არ გააკეთებს. ასე უნდა გესმოდეს. აი, ჩაგეკითხები თუ შეიძლება. რამდენად ხშირად, ანუ არ ვიცი, მაგის სტატისტიკა გაქვთ თუ არა თუ ესე, თქვენი აზრი მაინტერესებს. რამდენად ხშირად როდესაც ადამიანები ამ ყველაფრის იდენტიფიცირებას თავად ახდენენ და შესაბამის ზომებს იღებენ. არ სჭირდებათ ასე ვთქვათ გვერდიდან დახმარება სპეციალისტის ჩარევა ამ შემთხვევაში. აი, ვიღაცა დაფიქრდა და თქვა, რომ თავის საკუთარი თავი დაიჭერა იმაში, რომ რაღაცა როცა საჭირო შეიძლება კონფლიქტში შესვლა იყოს. საჭირო და რაღაც დაჩაგულად ქნობს თავს და ეს გაანალიზა და რაღაცა ზომები მიიღო ამისათვის და შეცვალა საკუთარი თავი. კი, ძალიან ხშირად ჩვენთან მოდიან ადამიანები, მე ხა გეტყვით უკვე ჩვენთან მოსული ადამიანები და ვიცი, ხო, ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ყვებიან ამას, საკმაოდ რაციონალურად გააზრებული აქვთ მათი პრობლემა და თქვენ წარმოიდგენთ პრობლემის წარმომავლობა ძალიან კარგად იცით. მაგას კითხულობ. ხო, ამიტომ ადამიანი ყვება თავის საკუთარი თავის შესახებ და ძალიან ხშირად არის ვერბალიზაცია ესეთი. ეს ყველაფერი ვიცი, მაგრამ ვერ ვშველი. მაინც იგივეს ვაკეთებ. ეხლა რა ხდება აქ? აქ არის გზაციციან გადაჭრის? აი ეს არის ზუსტად, აქ შეიძლება ორი ამბავია, რატომაც ვერ იცვლება ეს ყველაფერი და ისევ ამოჯადოებულ წრეზე დაიწყო. ერთი არო არის ციან და მეორე არის ციან, მაგრამ გამბედაობა არის. თუმცა ისიც რო აღმოაჩენ, ეს უკვე ძალიან კარგია. ხო, დაბარა. ერთი არო საერთოდ არაფერი არ იცის და მეორე არო იცის, ემშვენივრად ყובה ამას, ძალიან გამართული სქემა არის რო ყובה, მაგრამ მაინც ვერ ცვლის საკუთარ ცხოვრებას. რატო? ფსიქოლოგიაში არსებობს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცდება, როგორც არის კრიტიკული massa. უნდა შეიქმნას ინფორმაციის კრიტიკული massa იმისთვის, რომ ცვლილება დაიწყოს. ანუ სურათი უნდა იყოს ნათელი. ძალიან ხშირად ახლა აი ეს უკვე არის სუფთა წყლის ფსიქოლოგიური ცოდნები, რომელიც უბრალოდ ახლა არ მოეთხოვება ყოველ პოლიტიკაში წეგრა, ცვლილებისთვის კრიტიკული massa არის. კი, ყველაფერში ესეა, ნებისმიერ ცვლილებისთვის არის კრიტიკული massa საჭირო. კრიტიკული massa-ის შექმნისთვის, ანუ თქვა არაცნობ, აი რო წარმოვიდგენთ ახლა მე ამ ეთერში რაღაცას მარტივად ვამბობ ხოლმე, ხარ ვარ წავიდა ტერმინოლოგიაში დაადვილი იყოს, რო წარმოვიდგინოთ, რომ კოგნიტური ერთეულების, ანუ ტვინის ერთეულების რაღაცა რაოდენობა უნდა დაგროვდეს, აი რომელიც მე დაძრავს ამ პროცესებს, ხო? იმისთვის რომ ეს ერთეულები დაგროვდეს, გაცნობიერების ერთეულები უნდა დაგროვდეს. ძალიან ხშირად სურათი არ არის თლიანი. აი ფაზლი ვით არის. აი რატო არის მაგათ კლასტერის ლოგო არის ფაზლი. აი მაგათ ფაზლი როგორ რო ავიღოთ დიდი ფაზლი, თუ იმას აკლია რაღაცა ელემენტები, რაც უფრო მეტი აკლია, მით უფრო ვერ ხედავ მთლიანობას. მთლიანობას ერთიც რო აკლდეს, ის მაინც, ну, ახლა ნომინალოთ ვამბობ და სიმბოლურად, მაგრამ როგორც წესი ფაზლი არ არის შემდგარი. ანუ მან აქიცის, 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 მაგრამ მთლიან სურათს ვერ ხედავს. რაც აქ აი ისევ და ისევ, ესე რომ მოახდინო საკუთარი თავის ანალიტიკა, ამისათვის უნდა უბრალოდ ქონდეს ინფორმაცია. ну, როგორ გითხრათ, თუ უბრალოდ ეს მეთოდები უნდა იცოდე, უნდა გესმოდეს ძალიან კარგად რა არის. არა ცნობიერი ინდივიდუალური არც ან კოლექტიური არც ამ სქემები და იყო, ну, ცოდნა უნდა კონდეს. ამის ეხლა სურაზე ვფიქრობ, იცით, ისე აი ამ სოციალურ პრობლემებში მივდივარ, იმიტომ რომ რეალურად არსებობს ჩვენთან ეს პრობლემები. ერთია, როდესაც აღმოაჩენ შენ თავში ამას, მაგრამ არიან ადამიანების ძალიან დიდი რაოდენობა, რომელიც ვერც კი მიდის იქამდე, იმიტომ რომ ამას ჭირდება რაღაცა მდგომარეობა, რომ შენ უბრალოდ მოეშვა და დაფიქრდე რა გაწ ისე ცხოვრობენ ადამიანები და მე მსმენია და მათ უთქვამთ კიდევაც, რომ ჩვენ კი არ ვცხოვრობთ, ჩვენ ვარსებობთ. არიან ასეთი ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ დრო არ ჩებათ იმისთვის, რომ დაფიქრდნენ და აღმოაჩინონ აი ეს თვისებები. რაღაცნაირად ხوار გამოდის, რომ ცოტა ეხა ჩვენ საუბრობთ, თქვათ, უცბად გამდამებადა ეს აი ამ ყველაფერზე და ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი არიან, ვინც ეხა ალბათ ფიქრობთ, რომ ეხ ნეტა ეხა თქვენ მოგცლიათ, რა ზე ლაპარაკობთ. არის ეს, არსებობს და ამიტომ ისმება. ეს
თქვათ ესეთი რამ. ესაც ნორმალურია, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, იმიტომ რომ ტვინი მუშაობს ორ რეჟიმში, ან გადარჩენის რეჟიმში უნდა იმუშაოს, ან განვითარების რეჟიმში. Თუ ადამიანს აქვს სოციალური საკითხები იმდენად მწვავე, მას შეაწყურია მისი უსაფრთხოება, იმდენად დაუცველია მისი შფოთვები, ისეთი მაღალია, რომ ის მთლიანად გადარჩენის რეჟიმშია, მაშინ წარმოიდგინეთ, რომ მის ტვინში ის გარბის და მას მოძებს ვეფხვი. Amitor ახლა ის გზად ფსიქოლოგთან ვერ შეირბენს მარტივად ვთქვათ რა ანუ ჯერ ეს ვეფხვი უნდა მოიშოროს. Ვერ ჩაირთვება განვითარების რეჟიმი, ანუ დაფიქრების რეჟიმი რატომ ჭირს? Რატომ მაინდამაინც მე გამომეკიდა ეს ვეფხვი და არ მანებებს თავს მაგალითად, სანამ ეს ვეფხვი არ მოშორდება. გესმით რა შესახ. Მაგრამ მთელი უბედურება არის იმაში, რომ ეს ვეფხვი არასდროს არ მოშორდება თუ ეს შეკითხვა და ისო. Ანუ აქ არის აი ფსიქოლოგიაში არის ესეთი მანტრა ფსიქოლოგის ინგლისურად ვიტყვი და მე გადავთარგმნი fake it until you make it ან არის კიდე რომ fake it until you become it ანუ თქვათ ეს თავი მოიკატუნე მანამ სანამ მიაღწევ შენ ჯერ უნდა გააკეთო რაღაცა ხელოვნურად ჯერ უნდა გააკეთო რაღაცა რისი გაკეთებაც არ გინდა აიძულო საკუთარი თავი ხო იმისთვის რომ ეს გახდეს შენი ბუნებრივი მდგომარეობა უბრალოდ რომ წარმოიდგინოთ ნეირონული ქსელი უნდა შეიქმნას ნეირონული ქსელი ასე იქმნება აი უბრალოდ ამ ბილიკზე ფეხის გადადგმით, ხო? მე ეს არ მინდა, ეს საჭიროა და მე ამას გავაკეთებ. Და მე ეს ხდება ბუნებრივი. აი როგორც მაგალითად მივდივართ ჯიმში და ვარჯიშობთ, ხო? პირველად ეს ძალიან რთულია კუნთი ძაბება. მე ეს უკვე ჩაულებრივი ამბავი არის და წინააღმდეგობა ხო მე დავდივარ სავარჯიშო და სუხუმრობ ხოლმე, რომ ყოველ ორ შაბათს მეგობრებო, არის გადატენილი დარბაზი. პარასკევს უკვე აღარავინ აღარ არის. ორ შაბათი. მე ძალიან კარგად ვიცი ეგ ამბავი. ანუ ყველა იწყება ორ შაბათიდან და ოთხ შაბათამდე მიდის ნაწილი და ნაწილი საერთოდ. ორ შაბათი, ოთხ შაბათი არის ყველაზე დატვირთული დღე. ხო, ნუ პარასკევს ნებდება. ხო, პარასკევს. მე ორ შაბათს ახალი ნახლი და ხო, ესაც ხო ის არის, ანუ რაღაცა ტიპის ნეირონი ვერ არის შექმნილი და ბუნა უკვე ეს ძალისხმევა უკვე აღარ ყოფნის ადამიანს და ვერ აკეთებს ამას. აი სწორედ რომ დაუბრუნდეს სანდროს შეკითხვას, ძალიან ხშირად ამჩივილით მოდიან, რომ მე ეს ვიცი, მაგრამ ვერ ვაკეთებ მაინც ცვლილებას, იმიტომ რომ მან იცის, მაგრამ ეპიზოდურად იცის და სურათის ცოდნა საჭირო და ამისთვის უბრალოდ ცოდნებია საჭირო და მეორე არსებობს ტექნიკები, უბრალოდ ტექნიკები, რომლებსაც ასევე ცოდნა სჭირდება. ეხლა მე რომ მომთხოვოთ, ეხლა რა ვიცი, მე ინჟინერია, მე არა ვარ ინჟინერი, მე შეიძლება ლოგიკურად მივხვდე რაღაცას, მაგრამ იქ კონკრეტული რაღაცა არის, არსებობს პროგრამები, არსებობს რაღაცა, როგორც ესკეთდება, ხო? ისეთი როგორც არის ხელზე ორიენტირებული ტექნიკები, რომელიც ეხლა ძალიან მომწონს და ძალიან კარგი. ამიტომ მოკლედ მუშაობა ხდება ორი მიმართულებით. პირველი ანალიტიკა, აი რაც ვთქვით, რომ ფაზლი უნდა გაიშალოს ბოლომდე. მე უნდა მივხვდე, რატომ ჭირდება, რატო ვაკეთებ, რა არის ცნობიერი მოტივაცია, რა მეორადი სარგებელი მაქვს, რატო ვერ ვანებებ ამას თავს, მაშინაც კი თუ ვიცი, რომ ეს არ უნდა გავაკეთო. ეს არის პირველი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვმუშაობთ მარცხენა ნახევარსფეროს. ანუ ეს არის ანალიტიკური ვერბალიზაციის ზონები, სადაც არის ვერბალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიაში, იმიტომ რომ გაცნობიერებისთვის არის მნიშვნელოვანი. იმისთვის, რომ კრიტიკული მასა ბოლომდე შეიქმნას და ცვლილება წავიდეს, მხოლოდ მარცხენა ნახევარსფერო არ არის საკმარისი. მნიშვნელოვანია მარჯვენა ნახევარსფეროში იმის გადატანა. მარჯვენა ნახევარსფერო არის შეგრძნებითი. ანუ მე გავიგე, მაგრამ აი როგორ გითხრათ ფსიქოლოგიაში მაგას ქვია აჰა მომენტი. აი რო იყურო, აჰა, აი ბოლომდე რო რაღაცა დაგიჭდება, ხო ხტები? აი ეს აჰა მომენტს ყოველთვის მარჯვენა ნახევარსფეროს სვამს. ანუ უნდა იყოს აი ეს ცირკულაცია, მარჯვენა, მარცხენა უნდა შეიკრას და მაშინ იწყება ცვლილება. მარჯვენა ნახევარსფეროზე სამუშაოდ ჩვენთან არის ეგრეთ წოდებული მედიტაციური ტექნიკები, ტრანსული ტექნიკები და ასე შემდეგ. ასევე არის ხელზე ორიენტირებული ტექნიკები, ესენი ყველაფერი მუშაობს მარჯვენა ნახევარსფეროზე, ხო? რას ნიშნავს ეს, რომ მე გავიგე და ეხა შევიგრძენი. ასევე მედიტაციების და ტრანსების დროს ეს არის მდგომარეობა აბსოლუტურად უსაფრთხო, უფრო მეც გეტყვით, ეს არის ყველაზე სასარგებლო ტვინისთვის მდგომარეობა, მოშვებულობის, რელაქსირებული მდგომარეობა. ჩვენ ახლა ვმუშაობთ ორ ტალღაზე, ვიბრაციაზე, ეს არის თეტა ტალღა, ეს არის გარკვეული ძილღვიძილის ტალღა და ეს არის მეორე ალფა ტალღა, ოპტიმისტურად ფიქრის ტალღა და ამ მდგომარეობაში ადამიანს მედიტაციურად ეძლევა გიდირება, დავალებები, რათა მან ეს წარმოიდგინოს, შეიგრძნოს და დაიჯეროს, რომ ცვლილება მის ხელშია. აი დაახლოებით ახლა მარტივად რომ თქვათ ეს არის. ამიტომ იმისათვის რომ ეს ყველაფერი მოხდეს, ანალიტიკაც უნდა იყოს ჩართული და შეგრძნებებიც უნდა იყოს ჩართული. შეგრძნებების მერე ისე უბრუნდებით ანალიტიკაში, ანუ არის ანალიტიკა, მედიტაცია და ისევ ანალიტიკა. აი ძირითადად ეს არის. გარდა ამისა, ტექნიკები, ჩვეულებრივი ტექნიკები, რომელიც რომ ფსიქოლოგიაში ცნობილი ტექნიკები, თავის სახელები აქვს ამ ყველაფერს და არის კიდე აი ესეთი მეთოდოლოგიები, როგორც არის სისტემური განლაგებები, ახლა მაგალითად 17 და 18 თებერვალს გვაქვს სისტემური განლაგების ვორკშოპი, შემდეგ 4 შაბათს აუცილებლად მინდა რომ ამაზე
ამაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო არქეტიპული განლაგებები დგება ხოლმე მან და ორი სიტყვით მაგაზეც ვიტყვი. დღეს ჰეფესტოზე დავიწყეთ და ძირითადად უფრო ისეთ მნიშვნელოვან რაღაცა ზოგად საკითხებზე ვისაუბრებთ. ჰეფესტოს სქემა ძირითადად მე მაინც მიმოვიხილე და თქვი ის რომ ეს არის ესეთი სევდიანი ინტროვერტი არქეტიპი, ამავდროულად ის არის პროფესიონალი და საკუთარ ცოდნებში ძალიან ესეთი ღრმად განვითარებული ადამიანი. მას მე პირველ გადაცემაში ასევე ვთქვი, რომ სქემა აქვს აფროდიტესთან, მას სასიყვარულო სქემა საკმაოდ ტრავული აქვს. ხათაშორის ყველაფერი ეს მუშავდება და უშხლები ძალიან ემპათიური. ძალიან, ხო, ძალიან ემპათიური, ცოტა მძიმე არქეტიპი არის, ხო, რაღაცნაირად აი თავისივე სიმძიმე, ამ სევდას თავისი სიმძიმე მოყვება ხოლმე. ყველაფერი მუშავდება, ყველაფრის შეცვლა შეიძლება უკეთესობისკენ, როგორც კლასტერში, ისე ნებისმიერ გამოცდილ პროფესიონალთან. თავარი არის, რომ მივიდეთ, ნუ ელოდებით, რომ ვეფხვი გაჩერდება, ვეფხვი თავისით არ გაჩერდება. უნდა გავაჩეროთ ეს ისევ ჩვენთვით. ძალიან დიდი მადლობა, ია. ო, ძალიან როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესოდ ავხსენით. ავხსენით და მაინც სულ მეფიქრება ისევ იმაზე, რაც ავიჩემე და სულ ვფიქრობ განათლებამდე მიდის საბოლოო ჯამში მაინც ყველაფერი, იმიტომ რომ შეიძლება შენ სახლში არ კონდეს არანაირი პირობა იმისა, ასეა სამწუხარო ცხოვრება, მოწყობილი ვიღაცას აქვს, ვიღაცას არ აქვს, მაგრამ უნდა არსებობდეს რაღაცა სივრცე, ამ შემთხვევაში საბავშვო ბაღი იქნება თუ სკოლა, სადაც ყველას მიეცემა იმის საშუალება, რომ უბრალოდ შეასწავლონ ადამიანებს საკუთარი თავთან, საკუთარი თავი და რაღაცა ადგილი იყოს სკოლა ისეთი, სადაც შენ შეძლებ ამ აღმოჩენების გაკეთებას და მერე ნუ შეიძლება გაგრძელდეს ცხოვრება, გაიზარდო და ის ბაზა, როდესაც გაქვს შენ თავთან უკვე რაღაცნაირად მეტნაკლებად ჰარმონიაში ხარ მოსული, უკვე შენ თვითონ განაგებ რაღაც ასაკში, მერე როგორ უნდა იცხოვრო. განათლებით იწყება მაინც ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, იანა. დიდი მადლობა. ასრულებთ დაგემშვიდობებით. ჩვენ ცხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ნიკა ფარულოვასთან ერთად დაუბრუნდებით, ვისაუბრებთ ადამიანზე, რომელიც სulis და დღეს ძალიან, ჩემთვის ძალიან საყურო ადამიანზე ვისაუბრებთ, მოკლედ რომ თქვა, დაგველოდოთ.